Ჩუადრებში დობის. მოგესალმებით ყველას პატრიცემულო რადიო მსმენელებო. დღეს სამშაბათია და რაღა თქმა უნდა რადიო არ დაიდარდოს პირდაპირ ეთერში. გადის გადაცემა ქართული სპორტი. Ქართულ სპორტსმენებზე საუბრობთ, ქართულ სპორტზე ზოგადად და არ დაგვაუწყდეს Facebook Live-ის მაყურებელს, მათაც მივესალმებით ბუნებრივია. მოკლედ ტრადიციულად გადაცემის პირველ ბოქში სტუმარი გვეყოლება და ბევრ საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ. ქართული სპორტის სტუმარი, გადაცემის სპონსორია რესტორანი შავის ჩემპიონი ნატახტარში. Მოკლედ პირდაპირ გადავიდეთ საქმეზე, ასე ვთქვათ, და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი მინდა წარგიდგინოთ საფეხბურთო კლუბ საბურთალოს ფეხბურთელი გიორგი გოჩოლეიშვილი, რომელიც ამავდროულად საქართველოს ახალგაზრდული და უკვე ეროვნული ნაკრების მოთამაშეც გახლავთ. გიორგი, დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ მოიცალე, მოხვედი ჩვენთან გადაცემაში სტუმრად და პირველი შეკითხვა ესეთი მექნება, სანამ უშუალოდ შენ ამ კარიერაზე ვისაუბრებ და შენ ნაუშვათ კლუბზე, როდის წამოვიდა ინტერესი და ეს ბავშვობას რო შევეხო და როდიდან დაიწყე ფეხბურთის თამაში? Პირველ რიგში მოგესალმებით, მიმესალმებით თქვენს მაყურებელს. ჩემი კარიერა დაიწყო 5 წლის ასაკში, ქუთაისში. ესე ვთქვათ, ქუთაისის ქუთაისში თამაშობდი. მამაჩემი არის მწვრთნელი, მაგრამ მამაჩემთან არ ვიყავი. გიგაცოცხლიძე იყო ჩემი პირველი მწვრთნელი. შემდეგ 10 წლის ასაკში სადღაც თამაშობ ქონდა თბილისში და კარგად, ასე ვთქვათ, კარგად წარმოაჩინე თავი, ხო? და მაშინ სამი გუნდი იყო, რომელსაც უნდოდა ჩემი გადაყვანა საბურთალო დინამო თბილისში და ავაზა, მაშინ ავაზა სამი გუნდი იყო. უკვე 10 წლის ასაკში ტრანსფერებზე წავიდა საუბარი, ხო, როგორც ჩანს. მე შევაჯერეთ საბურთალოზე, იმიტომ რომ 13 წამდე ისეთი კონტრაქტი მქონდა საბურთალოსთან, რომ პატარა რო ვიყავი მამაჩემმა ესეთ პატარას ვერ გავმოუშვებო და 13 წამდე ვიყავი ქუთაისში. შემდეგ 13 წლის რო გავხდი, ჩამოვედი თბილისში, საბურთალოში, ყველა ასაკობრივი გავიარე და პირველ გუნდშიც დავიმკვიდრე ადგილი. ო, აი საბურთალოსში გადმოხვედი, საბურთალოს აკადემიაში იქ რამდენიმე წელი, რა თქმა უნდა, ითამაშდა წავემ თავი წარმოაჩინე და აი თუ გაიხსენებ იმ პერიოდს, აი საბურთალოს ასაკობრივ გუნდში, რასაც ქვია უკვე, აი როდის მოხვდი და აი რა სად გამოჩნდა ის, რომ გიორგი გოჩოლეიშვილი შეეძლო უკვე კიდე უფრო წინ წასვლა და თამაში? მე გამოჩნდი, ასე ვთქვათ, უჩვენ მეჩში, მაშინ თავიდან იყო ვალერი გაგუა, ჩემი მწვრთნელი, შემდეგ იყო ლევან კორღალიძე. უჩვენ მეჩში ვითამაშე ძალიან კარგად, შემდეგ 19-ში და მაქედან დაიწყო ჩემი აღმავლობა და ნენელა მიუყვები გზას. თუ გახსოვს აი თვითონ საბურთალოს ძირითად გუნდში როდის შედგა დებიუტი და რომელ თამაშში? ჩემი დებიუტი იყო საბურთალოში, პირველ გუნდში ევროპაზე, კიპრზე ქონდა თამაში. სხვათა შორის არ მოველოდი მან რო ვითამაშებდი, იმიტომ რომ ძალიან დაძაბული თამაში იყო, ვაგებდით 2-1 და შემდეგ ჩემი დებიუტი შედგა. ნუ წავაგეთ ეგ თამაში, მაგრამ ძალიან დასამახსოვრებელი იყო ჩემთვის, რადგან პირველი დებიუტი რო ევროპაზე გაქვს, მაინც სულ სხვა არის რა ფეხბურთელისთვის. და თვითონ ეროვნულ ლიგაში? ეროვნულ ლიგაში დებიუტი მქონდა ლოკომოტივთან, ლევან კორღალიძე იყო მაშინ მწვრთნელი და პირველი გოლიც მან გავიტანე. შესვლაზე შეხვედი თუ ძირითადში დაგაცხადე? შესვლაზე შევედი და 2-0 მოვიგეთ ეგ თამაში. და ამის შემდეგ უკვე პრაქტიკულად გიორგი შენ ბოლო წლებია და ბოლო სეზონებია შეუცვლელი წევრი ხარ, როგორც საბურთალოსი, ასევე საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების და მოდით იმაზეც ვისაუბროთ. შენ ეროვნულ ნაკრებში უკვე ვილისანიოლმა გამოგიზახა ახლა ხანს მაროკოსთან დაპირისპირებაში, ნუ ანგარიშთა შედეგი არ გვინდა ახლა მაინც და მაინც ამაზე ყურადღების გამოხილეო, მაგრამ ისიც გამოჩნდა, რომ ძალიან ძლიერ გუნდა წააგო საქართველოს ნაკრებმა, რომელიც გადახალისებული შემადგენლობით იყო და კვარაცხელი არ ყავდა, ჩაკვეტაზე არ ყავდა და კიდე რამდენიმე მოთამაშე. ხო, აი მაროკოსთან თამაში და გამოძახება და ეგრევე ზირთადი შემადგენლობა, აი როგორი მოლოდინი, როგორი თავიდან, ანუ რო გამომიძახა ემოციები ვერ დამალე, სახში ვიყავი და ანუ ანჯეროდა თავიდან ხიზანამ დამირეკა და ანუ ემოციებისგან, რავი, ახსავსე ვიყავი ემოციებისგან და შემდეგ რომ მივედი ნაკრებში ძალიან თბილი მდგომარეობა და ხო, ეს უნდა მეკითხო, როგორ მიიღეს აი გამოცდილებმა? ხო, ჩვენმა ძალიან თბილად მიიღეს. გურამ კაშიას საუბარიც დამეხმარა თამაშის წინ, რომ მესაუბრა თავისი გამოცდილება გამიზიარა და ასე ვთქვათ, ძალიან დიდი როლი ითამაშა, რომ არ მენერვიულად თამაშე, მაინც პირველი თამაში არის და ეროვნულ ნაკრებში თან ესეთ გუნდთან, როგორც მაროკო არის, გამტკიცა მსოფლიოზეც.
და ანუ ძალიან ისეთი გამოცდილება მივიღე მაროკოსთან თამაში, რომ ანუ რა უნდა გამიკვირდეს, აღარ ვიცი რა. გიორგი, იცი რა მინდა კითხო, შენ აღნიშნე რა, რომ გამომიზახაო ემოციები, თუ ვიყავიო სავსე და თვითონ აი ძირითაჩი რო დაგაყენა, უკვე რო გაიგე რო ძირითაჩი და კი აი ამის ემოციებზეც გითხრა. როცა ძირითადი გუნდი ნახეთ და თეორიაზე იყო, რო დავინახე ჩემი თავი, ორმაგი მოტივაცია მომცა ამან, რომ უფრო და უფრო მე, რადგან მინდო პირველივე გამოძახებაზე და დამაყენა სასტარტო შემადგენლობაში, ძალიან მოტივირებული გავედი თამაშზე. თავიდან მაინც ცოტა შევოჭილი ვიყავ, იმიტომ რომ პირველი თამაში იყო და ეროვნულ ნაკრებში ძალიან რთული არის მაინც ესეთ ასაკში და მე ნენელა გავიხსენი და ასე ვთქვათ, უკეთესი შეიძლებოდა, მაგრამ ნორმალურად წარმოვაჩინე თავი. კი, რა თქმა უნდა, და შენ ამ პოზიციაზე დაგაყენა ვილისანიოლმა ძალიან გამოცდილი ოთო კაკაბაძის ნაცვლად, ასე ვთქვათ, ხო? ოთო კაკაბაძე წლებია ამ ფლანგზე თამაშობს და აი ეს კონკურენცია რამდენად საჭიროა, როგორ ფიქრობ შენთვის, რამდენად წაგადგება წინ, რომ ერთ-ერთი უგამოცდილესი ფეხბურთელი ყავს კონკურენტად, მოდით პირდაპირ ვთქვათ. ჩემთვის ეგ ერთგვარი მოტივაცია, როდესაც ესეთ გამოცდილი ფეხბურთელი არის ჩემი კონკურენტი, ასე ვთქვათ, და ანუ ორმაგად მოტივირებული ვარ და ორმაგად ვარჯიშობ, რომ ჩემი თავი დავიმკვიდრო ეროვნულ ნაკრებშიც. და ახალგაზრდულზე უნდა კითხო, სადაც უკვე არაერთი მატჩი გაქვს ჩატარებული და ნუ ერთი განსაკუთრებით ბრწყინვალე გოლის ავტორიც ხარ ბათუმში, უძლიერესი ინგლისის ახალგაზრდული ნაკრების წინააღმდეგ. აი ახალგაზრდულ ნაკრებზეც მინდა ვისაუბრო ცოტა ვრცლად, იცი რატო? ძალიან მალე უკვე პრაქტიკულად რამდენიმე თვეში ჩვენ აკველოდება ძალიან დიდი ფორუმი, მოდი პირდაპირ ვთქვათ, საქართველოს საფეხბურთო ესეთი ფორუმი, რომელიც არ ჩატარებულა ახალგაზრდებს შორის ევროპის ჩემპიონატი, რომელიც თანამასპინძელი სწორედ ჩვენი ქვეყანა. ჯერ შეიძლება ცოტა ადრე ამაზე საუბარი, მაგრამ რამდენად დიდი არის შენი აზრით ეს ტურნირი, რამდენად წაადგება ქართულ ფეხბურთს ზოგადად და საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების შემადგენლობას, ხო? ჩვენ ახლა ის რაღაცა ყურებ ჩამოყრილები არ ვიქნებით ისეთი შემადგენლობა იყოს, რა სიტყვა. კი, რა თქმა უნდა, ძალიან რთული ჩემპიონატი იქნება, ძალიან ბევრი გრანდი ჩამოდის. ყველა თამაში ძალიან რთული იქნება, ჯგუფშიც ისეთი ნაკრებები ყოფს, რომ ყველა ძლიერია, საერთოდ ევროპის ჩემპიონატი ყველა ძლიერი ნაკრები არის. ერთ-ერთი საუკეთესო ჩემპიონატია ფეხბურთელისთვის ეგ ევროპა, იმიტომ რომ ბევრი წარმოადგენს თავის თავს და ბევრი ასე ვთქვათ სკაუტებიც უამრავი. კი, და ანუ ჩვენ შემადგენლობას რაც შეეხება, ძალიან ძლიერი გუნდი ვართ და ერთად ვარ შეკრულები, რამაც რამას ვანაძემაც ძალიან დიდი როლი ითამაშა ამაში და მთლიანად სტაფმაც რამას ვანაძის, რომ ეს შეკრულები ვართ. ნამდვილად როგორ ვთქვი, ერთი ოჯახი ვითვართ რა, ნაკრები ამ მაინც წელიწადში მაქსიმუმ 4 ჯერ შევიკრიბოთ, მაგრამ ბიჭები ისე ვართ ერთმანეთთან შეთამაშებულები, შეწყობილები, რომ ძალიან ბევრს ნიშნავს ეგ და ძალიან დიდი მოტივაციაა ჩვენთვისაც. შემდეგ რაც შეეხება ანუ პირველი გუნდიდანაც გვემატებიან ფეხბურთელები და ძალიან გაგვაძლიერებენ, რა თქმა უნდა, ეგენიც და ყველაფერს შევეცდებით და შევძლებთ, რომ ქართველი გულშემატკივარი გავახაროთ. რა თქმა უნდა, და ისევ ამ თემასთან დავრჩეთ და იცი რატო ვამბობ, პირველ გუნდიდან დაგვემატები, ანუ ახსენე და პირველ გუნდში უკვე შენგან დაწყებული უკვე არაერთი მოთამაშე, რომელსაც ახალგაზრდულ ნაკრებში უწევს ასპარეზობა, თუმცაღა ისე არის სამწუხაროდ კალენდარი შედგენილი, რომ დიდ გუნდს, ეროვნულ გუნდს, 16-ში კიპრზე უწევს თამაში, 20-ში შოტლანდიაში და 21-ში უკვე ჩვენ ახალგაზრდულს გვეწყება თამაში და პირველი მატჩი პორტუგალიასთან გვაქვს თბილისში. არის ხა საუბარი, რა თქმა უნდა, ვილისანიოლზე იქნება ძალიან ბევრი ამ დამოკიდებული, ვის გამოუშვებს, ვის არ გამოუშვებს, ეს ჯერ არ ვიცით, მაგრამ დიდი ალბათობით პორტუგალიასთან პირველ შეხვედრაში, ნუ ლიდერები სავარაუდოდ ჯერჯერობით ესეა ცნობილი, რომ ანუ ვერ მოასწრებენ, ანუ ხვაჩვით ჩავარაცხელია იქნება ზურიკო დავითაშვილი თუ მამარდაშვილი და ასე შემდეგ. შე როგორ ფიქრობ, ამის მიუხედავად პორტუგალია, ნიდერლანდები, ბელგია ჩვენი ქვეჯგუფი ფინც არის, სამივე საფეხბურთო ქვეყანა, სამივე ასაკობრივი ყოველთვის ძალიან ძლიერი ყავს, განსაკუთრებით პორტუგალიას, ნიდერლანდების არ უნდა დაგვაუჭყეს და არც ბელგია, მაგრამ და პირველივე ტურში აი ესეთი მეტოქე ყავს, მიუხედავად იმისა, გვეყოლებიან თუ არა ჩვენ პირველი გუნდის ვარსკვლავ ფეხბურთელები, რას ფიქრობ, აი როგორი შანსი იქნება საქართველოს ახალგაზრდულ ნაკრებს, რომ იბრძოლოს და თუნდაც ჯგუფიდან გავიდეს? რა თქმა უნდა, იბრძოლებთ ყველანაირად, ანუ არ ყავდა ესე ვთქვათ პირველი გუნდის ფეხბურთელები, მაგრამ დაუმტკიცეთ მთლიანად საფეხბურთო სამყაროს, რომ ფეხბურთი არის უბრალოდ არ არის რა სახელების თამაში
tundat singlistan hamashi, Premier League speculatele bine, chamosule vida, este cu atul moigeti sero, aravin aritrisro, aricomosa gebi. Asta am obsamit tot sugeb, tu vreau să-l văd, da, uite, anestore. La ce e Portugalia asta, da, me, mindaro, remași, au ieșit piratat. E flandelic, am stilit, m-am stilit, da, nu, e la Pescava, e tot martie, e la Pescava, e tot vice viro, e am Portugalia, stana sa revanșia, e tot așa, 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 ai sram din atâtea motivații, ești nu, cu ce m-a atribuit, n-am dus la atâtea motivații, dar ți-am dit rol să mă șos pe urce. Nicat singli stanat, este tot cu ce m-a atribuit, m-a atribuit din rol, i-am așa, adgan, mai să ai tocmai muhti, iar ești pe urce, le-ai zis cu ce m-a atribuit, rog, lăsați cu ce m-a atribuit. Atcuma unda. Talian didi imedi maqs da survili tsimis albat qelas ertat rom ragatsnaet moguardeba es problema da miuxedaut imsa pirvel turshi savaraudot ver gueqoleba randomime tsamqani motamashi akhal gazuls gulisxob uke shemdegi turdan 24-shi uce shemdegi tamashi uke chvens nakrebs da meore turshi uke igive nederlandebda da mesame turshi belgiastan sakartvelos akhal gazul nakrebs qela da ekhmareba da qelas qaqs didi imedi rom chveni minimum jgupidan gavlen da upro magali miznebis tsats ibzoleben. Georgi shen vitsit rom ამეთ აბზე ჯერჯერობით ყავ ხარ სათქმა უნდა საბურთალოს ფეგბურთელი, თუმცა საკმაოდ სერიოზულია დაინტერესება იყო სხვა გუნდებიდანაც, მაგრამ ყველაზე სერიოზული არის ახლა დონეცკის შახტარი, რომელიც ბოლო წლებში უცვლელი წევრია ჩემპიონთა ლიგის ჯგუფური ეტაპის, ძალიან ძლიერი ფეგბურთელები დაკომპლექტებული თავის დროს ბრაზილიის ნაკრების არაერთი მოთამაშე. Რამდენად ახლოს არის ეს ტრანსფერი, როგორ ფიქრობ და საუშვათ თუ განხორციელდა ეს ტრანსფერი შენს კარიერას რამდენად წაადგენა? Ეს ტრანსფერი, ანუ სიმართლე გითხრათ, ძალიან ახლოს არის, იმიტომ რომ პატარ-პატარა დეტალები დარჩა, რაც მოგვარებადია და უახლოეს მომავალში გავიგებთ თუ რა იქნება ზუსტი პასუხი. Რაც შეეხება ანუ ჩემი კარიერისთვის, ეს ძალიან დიდი გადადგმული ნაბიჯი არის, მე ეგრე ვთვლი, რომ ანუ ეს შახტარი ესეთი გრანდი არის და ესეთი ისტორია აქვს და ძალიან ძლიერი ფეხბურთელებიც ისე არის მან რო თუ წარმოიჩინე თავი გუნდში აქტოვებინა ჩაოლებრივად მიდიხარ ტოპ 5 ჩემპიონატში და მინდა რომ ჩემი თავიც გამოვცადო მაგათ დონეზე და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის რომ დავიმკვიდრო ჩემი ადგილი საერთოდ მსოფლიო ფეხბურთში. კი ბატონო, ძალიან კარგია ესეთი მიზნებით რო ხარ და ამბიციებით, ასეც უნდა იყოს ნებისმიერი ახალგაზრდა ფეხბურთელი და არ ვიცი, მინდა რომ მალედან გამოვიდეს ეს ტრანსფერი, ალბათ უახლოეს პერიოდში გახდება ეს ოფიციალურად ცნობილი და დაველოდოთ მოვლენების განვითარებას. სანამ გაგიშვებ, არ შემიძლია არ კითხო მსოფლიოს ჩემპიონატზე, იმიტომ რომ ჩართული იქნები დარწმუნებული ვარ მსოფლიოს ჩემპიონატის სიებცხელებაში, ძალიან ბევრი სენსაციაც მოხდა, რაღაცა ლოგიკებიც მოხდა ასე შემდეგ და ზოგადად თუ საქართველოს არ გულისხმობ, ვისი გულშემატკივარი ხარ? უცხოურის ნაკრებებიდან არგენტინის გულშემატკივარი ვარ, ძალიან მინდა რომ ნუ მესი არ ჩემი sau favorite ფეხბურთელი ეს თქვა და არგენტინის გულშემატკივარი არ და ძალიან მინდა რომ არგენტინა მოიგოს მსოფლიო. აი ორი ტური გავიდა უკვე, ყველა გუნდმა ითამაშა ფავორიტმას, არაფავორიტმას და არგენტინამა შესაბამისად ორი თამაში ჩაატარა. ერთი ძალიან ცუდი, მოდი პირდაპირ თქვა და სენსაცია, საუდის არაბეთთან და მექსიკან მეორე ტაიმში მაინც გატეხეს. აი როგორ შეაფასებ არგენტინის თამაშს? პირველი თამაში, ესე ვთქვა, პირველი თამაში როარ მსოფლიოზე, ალბათ ვერ გამოიყურებოდნენ ფეხბურთელები ისე კარგად, როგორც უნდა გამოიყურებოდნენ, მაგრამ მექსიკასთან თამაშმა აჩვენა, რომ არგენტინა არ არის ხელწამოსაკრავი გუნდი, ესე ვთქვა. Dan ძალიან გამიხარდა რომ მოიგეს ეგ თამაში და დიდი ალბათობით გავლენ ჯგუფიდან. რა შეეხება ანუ სენსაციებიც მოხდა ამ ჯგუფში. გერმანია, ფრანცი, იაპონიასთან და შემდეგ. მაგან დაამტკიცა რომ ყველაფერი ხდება ფეხბურთში და უკვე ანუ გრანდებიც შეიძლება, გრანდებმაც შეიძლება ისეთი თამაში წააგონ რომ არც წარმოიდგინო რა. ანუ მე მინდა რომ ასე ვთქვათ არგენტინა მოიგოს სოფლი, იმიტომ რომ მესისთვის ბოლო სოფლიო არის და ნუ რონალდომაც მინდა, მაგრამ მაინც მესის გულშემატკივარი. მესის გარეშე არგენტინა და მესისთან ერთად არგენტინა ამდენად განსხვავებული ნაკრებებია. ჩემი აზრით ძალიან განსხვავებული ნაკრები იქნება მესის გარეშე არგენტინა. ნუ როგორც ბარსელონა არის მესის გარეშე, რა ვსულ სხვა, იგივე შეიძლება იყოს არგენტინა.
ძალიან დიდი მადლობა მინდა გიორგი გითხრა გადაცემაში სტუმრობისთვის. გიორგი გოჩოლეიშვილი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი და ძალიან დიდი წარმატება მინდა გისურვო. Რა თქმა უნდა, როგორც პირადში, ასევე საფეხბურთო კარიერაში და იმედია ის ტრანსფერი, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ უახლოეს პერიოდში და დასტურდება და შენ დონეცკის შახტარის ფეხბურთელი გახდები და მერე უნდა შემპირდე და შენი პრესამსახურის უფროსის კახამგელაზეც ჩვენთან ერთად არის და ისიც შეგვირდება, რომ აქ თუ არა სატელეფონო ჩართვით მაინც შემოგვირთები ხოლმე და იქიდანაც გაგვესაუბრები ხოლმე. გიორგი გოჩოლეიშვილი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. დიდი მადლობა გიორგის და წარმატებები მას. ჩვენ ახლა სარეკლამო ჭრაზე უნდა გავიდეთ, შემდეგ მუსიკას მოუსმენთ და აუცილებლად გავათამაშეთ ვიქტორინას, ასე რომ დარჩით არ დაიდარდოს თან ერთად.